მეტალურგიული ქარხნის თანამშრომლებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი დილიდან ჯართის გადამამუშავებელი საამქრო სამუშაოებას მოითხოვდნენ. წიდის საამქრო 3 თებერვალს გაჩერდა, რის გამოც 250 მუშა სამსახურის გარეშე დარჩა. Რა გახდა საწარმოს გაჩერების მიზეზი და ემუქრება თუ არა მეტალურგიული ქარხნის თანამშრომლების სრულ შემადგენლობას უმუშევრობა, ნახეთ თამარ ლოლაძის სიუჟეტი. Წიდესაყარი, რომელშიც 250 ადამიანია დასაქმებული, ორ კვირაზე მეტია გაჩერებულია. Ფაქტის გასაპროტესტებლად მეტალურგიული ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს ქარხნის თანამშრომლები შეიკრიბნენ. ისინი საამქროს ამუშავებას მოითხოვდნენ. მათი თქმით, წიდესაყარის გაჩერების გამო შესაძლოა მეტალურგიული ქარხნის მუშაობის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. Ჩათვალეთ, რომ ჩვენი გაჩერება წარმოადგენს მეტალურგიული ქარხნის გაჩერებას. Მეტალურგიული ქარხანაში კიდე მუშაობს 2200 კაცი და 2200 კაცის უკან 2200 ოჯახია. ჩვენ საწარმოში დაახლოებით 200 ოჯახი არის შემოსავლის გარეშე და შემდეგ უკვე მთელ ქარხანაში დაახლოებით 2500 ადამიანი. ამ ხალხს მეტი შემოსავალი არ აქვს. ხალხი ძალიან დიდ პრობლემებში არის. უჭირს ხალხს, მუშევრები არიან, კრედიტები გადასახდელია. Წიდის საამქრო 3 თებერვლიდან თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე გაჩერდა. საწარმოს ყადაღა 4500 ლარიანი დავალიანების გამო დაედო. Სამოქალაქო სამართლის წარმოება დაწყებული მოსარჩელის მოთხოვნით სასამართლოს აქ დაკმაყოფილებული წინასწარი გადაწყვეტილებით ყადაღის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. Სამწუხაროა, რომ დაყადაღება მოხდა ფაქტურად სამუშაო პროცესის და საფრთხე მუქრება საწარმოს საქმიანობა მომავალ საქმიანობის გაგრძელებას. Ანუ ჯერჯერობით მე ვიმედოვნებ, რომ ახლოს ხანში, სულ რამდენიმე დღეში დანიშნული არის სასამართლოს ხდომა, სადაც სამართლემ იღებს გადაწყვეტილებას, რომ სასამართლო წარმოების დასრულებამდე საწარმოს შეეძლოს ფუნქციონირება. Წიდასაყარის თანამშრომლებისთვის საამქროს გაჩერების გამო იძულებით უმუშევრობა პირველი არ არის. საწარმო 2013 წლის ივნისშიც გაჩერდა და მუშაობა 14 თვის შემდეგ, 2014 წლის 22 სექტემბერს განაახლა. Მე შეგახსენებთ, რომ მეტალურგიულ ქარხანაში ამ დროისთვის 2200 ადამიანია დასაქმებული.